გამარჯობა. ეთერშია დღის ამბები 2-ზე. მე ვარ ჟურნალისტი დიანა ტრაპაიძე. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო მართველი პარტია 6-წლიანი სტაჟით, რომელიც უკვე მეორე წრეზე იგებს არჩევნებს, დღეს მეხუთე პარტიულ ყრილობას მართავს. ეს საეტაპო ყრილობაა. პარტია სათავეში ოფიციალურად თავმჯდომარედ პირველად ჩაუდგება მისი დამფუძნებელი. პოლიტიკიდან ფორმალურად გასული ივანიშვილი პარტიაში და პოლიტიკაში ბრუნდება. პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნება ოფიციალურად 2012 წლის 21 აპრილს დაფუძნდა. პარტიის საინიციატივო ჯგუფი კი მანამდე იმავე წლის თებერვალში წარადგინა მილიარდერმა ბიზნესმენმა, რომელიც მოქმედი ხელისუფლების დამარცხების სურვილით პოლიტიკაში 2011 წელს მოვიდა. 6 წელი ხელისუფლებაში 5-ჯერ მოგებული არჩევნები, საკონსტიტუციო უმრავლესობა პარლამენტში, ყველაზე მეტი ფინანსური შემოწირულობა, ასეთია დღეს პარტია ქართული ოცნების მოცემულობა. ნახოთ, როგორ და ვისით დაიწყო მისი ისტორია. ყველაზე მდიდარი კაცი საქართველოში, რომელიც მხოლოდ რამდენიმე ფოტოსურათი და ერთი საგაზეთო ინტერვიუ არსებობდა. უჩინარი ქველმოქმედი, რომელზეც ამბობდნენ, რომ პოლიტიკური ამბიციები არ ჰქონდა. 2011 წლის 7 ოქტომბერს ივანიშვილმა პოლიტიკაში შემოსვლის გადაწყვეტილება მიიღო. მას საკუთარი პარტია დააფუძნა და პოლიტიკურ ლანდშაფტზე არსებულ სხვა რამდენიმე პარტიასთან ერთად ერთი კოალიცია შექმნა. საპარლამენტო არჩევნებში კოალიციამ 54%-ით გაიმარჯვა. ეს იყო საეტაპო არჩევნები საქართველოს ისტორიაში. ხელისუფლება პირველად არჩევნებით შეიცვალა. პარტიის და კოალიციის დამფუძნებელი და ლიდერი საქართველოს პრემიერი გახდა, ისე რომ პერსონალურად არჩევნებში არ მონაწილეობდა. ამ დროიდან პარტიის და სახელისუფლებო ვერტიკალის ისტორია ერთმანეთს ორგანულად უკავშირდება. პრემიერი ივანიშვილი ერთ წელიწადში სააკაშვილის საპრეზიდენტო ვადის დასრულების შემდეგ მიდის და პარტიას და შესაბამისად ქვეყანას სათავეში ახალი პრემიერი უდგება. ირაკლი ღარიბაშვილი პარტია ქართული ოცნების და მთავრობის მეთაური იყო დაახლოებით 2 წელი. 2015 წლის დეკემბერში მოულოდნელად გადადგა. ივანიშვილი მოგვიანებით აღიარებს, რომ ღარიბაშვილი მასთან კონსულტაციით და მისი რჩევით წავიდა. 2015 წლის 30 დეკემბერს ოცნების მესამე პრემიერი ასევე ივანიშვილის შერჩევით გახდა გიორგი კვირიკაშვილი. მალე ის პარტიის თავმჯდომარეც ხდება. დღეს გიორგი კვირიკაშვილი ისევ პრემიერია, მაგრამ დღეის შემდეგ აღარ იქნება პარტიის თავმჯდომარე. ვიდრე მეხუთე ყრილობა დაიწყება, ვნახოთ უფრო კონკრეტულად ოცნების წინა 4 ყრილობის ქრონიკა. 2012 წლის 21 აპრილი. ეს სადამფუძნებლო ყრილობის თარიღია. ის საგამოფენო ცენტრის ექსპო ჯორჯიას პავილიონში ჩატარდა. პარტიის თავმჯდომარედ მაშინ მანანა კობახიძე აირჩიეს და იქვე დააზუსტეს, რომ მისი თავმჯდომარეობა დროებითია, ვიდრე ივანიშვილს პოლიტიკური უფლებები შეზღუდული აქვს. ეს იყო პირველი ყრილობა ოპოზიციაში. 2013 წლის 16 თებერვალი. ეს უკვე მეორე ყრილობის თარიღია. ქართული ოცნება უკვე მართველი პარტიაა. ამ ყრილობის დროს ივანიშვილი პარტიის საპატიო თავმჯდომარე დაირჩიეს. ასევე აირჩიეს პარტიის 21 წევრიანი გადაწყვეტილების მიმღები ორგანო პოლიტსაბჭო. შეგვიძლია ვნახოთ მცირე კომენტარი იმ დღის ქრონიკიდან. საქართველოს მადლობა მინდა მოგახსენოთ საპატიო თავმჯდომარე დარჩევისათვის. გახსოვთ ყველას პარტიის ჩამოყალიბება, როგორ პარტმაჟორულ რეჟიმში მოხდა. რამდენი წინააღმდეგობის გადალახვა მოგვიწია. პოლიტიკური საქმიანობისათვის ელემენტარული პირობებიც კი არ ჰქონდა. პარტიაში გაწევრიანების გამო ადამიანებს იჭერდნენ და ოჯახებს აშანტაჟებდნენ. აქტივისტებს არ ბევდნენ და უმოწყალოდ ცენდნენ. თუმცა პარტიამ ღირსეულად გაუძლო ყველა განსაცდელს და არჩევნებში ჩვენმა კოალიციამ დამსახურებულ გამარჯვებას მიაღწია. 2013 წლის 24 ნოემბერი, ეს უკვე მესამე ყრილობის თარიღია. ოცნებამ უკვე მოიგო საპრეზიდენტო არჩევნები. ივანიშვილი აღარ არის პრემიერი. ქვეყანას სათავეში ირაკლი ღარიბაშვილი ჩაუდგა და შესაბამისად პარტიაშიც მისი თავმჯდომარეობის საკითხი დადგა დღის წესრიგში. ქართული ოცნების ყრილობაზე დელეგატებმა პარტიის თავმჯდომარედ ღარიბაშვილი აირჩიეს, დამტკიცდა ახალი წესდება, რომლის მიხედვითაც ბიძინა ივანიშვილმა პარტიის საპატიო თავმჯდომარის პოსტი დატოვა. ყრილობას ესწრება ახლადარჩეული პრეზიდენტი. პარტიის ახალი თავმჯდომარე თავის გამოსვლაში დიდხანს უხდიდა მადლობას ბიძინა ივანიშვილს. ივანიშვილი კი საკუთარ მიღწევებზე საუბრობდა, როგორც პოლიტიკური ძალების გამაერთიანებლის. მაშინ მან ცალ-ცალკე დაახასიათა პრეზიდენტიც, პარლამენტის თავმჯდომარეც და პრემიერიც. ბატონ ბიძინა ივანიშვილს და მადლობა გადაუხადო მას. მადლობა იმისათვის, რომ დღეს ჩვენი სამშობლო, ჩვენი საქართველო თავისუფალია. მადლობა ღირსების დაბრუნებისთვის.
მომავლის იმედისთვის. საქართველოს გადარჩენისთვის, მადლობა ყველაფრისთვის. საქართველოს ხალხის პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი, რომელიც ყველას ინტერესების დამცველი მთელი ქვეყნის პრეზიდენტი იქნება. საქართველოს ხალხს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი, რომელიც თავრობასთან ერთად დარწმუნებული ვარ, ფეხზე დააგენებს ქვეყანას. მხარს დაუჭერ ყველა ხელისუფლებას, რომელიც ხალხის სამსახურში იქნება. არავის დავამატებ ჩევის ჩევას და არც კრიტიკას მოაგლებ ვინმეს თუ ამას დაიმსახურებს. 2016 წლის 14 მაისი მეოთხე ყრილობა იმართება. პრემიერი უკვე აღარ არის ღარიბაშვილი და შესაბამისად აღარც პარტიის თავმჯდომარეა. ყრილობის დღის წესრიგში მოქმედი პრემიერის გიორგი კვირიკაშვილის პარტიის თავმჯდომარედ არჩევის საკითხი დგება. სპორტის სასახლეში ყრილობაზე კვირიკაშვილს პარტიის თავმჯდომარედ ირჩევენ და ქმნიან განახლებულ პოლიტსაბჭოს. თავის 17 წუთიანი გამოსვლა კვირიკაშვილმა პარტიისა და მთავრობაში მისი წინამორბედისთვის, ბიძინა ივანიშვილისა და ირაკლი ღარიბაშვილისთვის, რომლებიც ასევე ესწრებოდნენ ყრილობას, მადლობის თქმით დაიწყო და პარტიის განახლების გეგმების ფონზე თქვა, რომ არავის დამსახურება არ იქნება დაკარგული. მინდა დიდი მადლობა გადავუხადო ბატონ ბიძინა ივანიშვილს, ქართული ოცნების დამფუძნებელს და მის პირველ თავმჯდომარეს, რომლის შექმნილმა პოლიტიკურმა ძალამ მოახერხა და მშვიდობიანად არჩევნების გზით შეცვალა ხელისუფლება. ასეთი პრეცედენტი საქართველოს მანამდე არ ჰქონია. ივანიშვილის პოლიტიკურ აქტივობას თანსდევს მისი შვილის მუსიკალური მხარდაჭერა, პოლიტიკაში მამის ანტრაქტის დასრულებას ბერა ივანიშვილის ახალი სიმღერა დაემთხვა სახელწოდებით „ჩემოძმაო“, რომელიც YouTube-ზე 8 მაისს აიტვირთა და უკვე 900,000-მდე მნახველს ითვლის. რჩება შთაბეჭდილება, რომ ის ისევ სისტემას ებრძვის ალერგია აქვს. ციტატაა ეს ამ სიმღერიდან თანამდებობის პირებზე, რომლებიც იტყუებიან. სიმღერაში არის ასეთი ფრაზაც: „მე არ ვიცი რას იკადრებს კაცი კაბით, ვინ ჩვენ საიდუმლოს იბარებს“. სწორედ ეს ფრაზა აიტაცა მიხელ სააკაშვილმა და ბერას სიმღერას გამოეხმაურა. მან ფეისბუქზე დაწერა, რომ ბერა ამჯერად საქართველოს ეკლესიას დაესხა თავის უნიჭო კლიპში. სააკაშვილი ამბობს, რომ როგორც ბერა, ასევე ბიძინა ივანიშვილი ეკლესიისა და პატრიარქის მიმართ მტრულად არიან განწყობილნი, რომ ბიძინა ივანიშვილის მთავარი მიზანი საქართველოს უკლებლივ ყოლა, ინსტიტუტის დაკნინება და მიწასთან გასწორება. გუშინკის სოციალური ქსელით ივანიშვილმა ასეთი სტატუსი გააცელა: „გუშინ ჩვენს ქვეყანას მუსიკის, კერძოდ ჰიპ-ჰოპის დარგში კიდევ ერთი ექსპერტი მოევლინა, მართალია ის კლიპსა და სუბტიტრულ სიმღერას. ერთმანეთისგან ვერას ყოვებს, მაგრამ მე რა ჩემ სულიერებაშიც დიდი ეჭვი შეიტანა, ოდესღაც ეკლესიების დამრბევმა და რწმენაზე მოქილიკემ ესეც შეუნდოთ“. მოკლედ, აი ამ ყრილობას, რომელიც პარტიისთვის პირველ რიგში არის საეტაპო, ჩვენ ასე შევაფასეთ, თან ახლავს ვერას ახალი მუსიკალური, ეს ვთქვათ, ახალი სიმღერა და ასევე პოლიტიკური განცხადებებიც კი მოყვა ამ სიმღერას. დაუბრუნდეთ დღევანდელ დღეს და მის მთავარ თემას, კლუბ „ანდერვილს“, სადაც ყრილობისთვის ყველაფერი მზადა. 4 საათზე დახურული ღონისძიება დაიწყება, 5-ზე კი ის ღია ნაწილი. ჩვენი ინფორმაციით სამი ლიდერი გამოვა დღეს: ახალი თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი, პრემიერი გიორგი კვირიკაშვილი და პარტიის გენერალური მდივანი კახი კალაძე. ლევან ჩხაიძე დღის ამბების წამყვანი არის თაწმინდაზე, კლუბ „ანდერვილის“ მიმდებარე ტერიტორიაზე. მართალია ღონისძიების დაწყებამდე 2 საათია, მაგრამ მე ხედავ, რომ ხალხრაულობა თაწმინდაზე. ლევან, გისმენთ, მოგვიყევი, რისი მოყოლად შეიძლება ამ დროისთვის. მოგესალმებით.